მოდი სამები ციფასო მოგობრებო ალბანონებო და ბატონებო. ეს საქართველოს ქორეოგრაფთა კავშირის თბილისის სახელმწიფო ორგანიზაციის ორგანიზები წარმოგვიდგენთ ქორეოგრაფიულ ფესტივალს უცებოდ ფართულად, რომელსაც გასულ წელს ჩაეყარა საფუძველი. კითხვაზე რატო მაინც და მაინც ქართულად ჩვენ ისე რაც ქართულად ცეკვავთო, იპასუხებთ, რომ ჩვენი ეპოქის მიერ მოდანილმა რეალობებმა, სიახლეებისათვის გაუაზრებელმა სწრაფვამ, ეროვნული ფასეულობების არაჩადგებამ, ქართულ ცეკვაში არაქართული ელემენტებისა და ილეთების აღრევამ, იძულებული გახდა და განსაკუთრებული აქცენტი ტრადიციულ ფოლკლორულ მემკვიდრეობაზე, ქართულად ცეკვის მიმართულებაზე დაბეჭდეს. თვით რომ ჩვენს მიერ წამოწყებულ ამ დიდ ეროვნულ საქმეს შესაბამისი ეროვნული ენერგია და შემართება ესაჭიროება, რა ჩვენს ოლიგა ქორეოგრაფებს ნამდვილად არ აღარა. პროექტის ორგანიზატორები იმედოვნებენ, რომ ეს ღონისძიება მომავალში ფართო მასშტაბის საკონკურსო აქტივობად ჩამოყალიბდება და სამომავლოდ ტრადიციული სახე მიეცემა. დღევანდელი ჩვენი ღონისძიების მხარდამჭერები არიან გაზეთი საქართველოს ქორეოგრაფია, კავშირი არტფოლკი, ქართული ქორეოგრაფიის ეროვნული ცენტრი და ვეტერან ქორეოგრაფთა საერთაშორისო საქველმოქმედო ფონდი. მოგახსენებთ, რომ დღეს თქვენს წინაშე წარსდგებიან ჩვენი ქვეყნის მასშტაბით მოქმედი ბავშვთა ქორეოგრაფიული კოლექტივები. ღონისძიების დასასრულს გაიმართება დაჯილდოების ცერემონიალი, მონაწილე ქორეოგრაფიული ანსამბლები დაჯილდოვდებიან დიპლომებითა და სპეციალური საპატიო პრიზებით. ღონისძიების ორგანიზატორთა სახელით მინდა ყველას წინასწარ მოგილოცოთ ნამდვილი შობა ახალი წელი. შიდობიანი და ფერფერიანი ყოფილიყოს ეს წელიწადი თითოეული ქვეყნისათვის, თქვენი ოჯახებისა და სრულიად საქართველოსთვის. კვლავ და კვლავ მადლობას გიხდით აღმოჩენებისთვის და ვისურვებთ წინსვლას და წარმატებებს. ახლა კი ძვირფასო მეგობრებო, დროა შეუდგეთ დღევანდელი ღონისძიების მსვლელობას და თქვენს წინაშე წარსდება დაბა წლეთის 117 საჯარო სკოლა. ქორეოგრაფიულ ანსამბლი „ჩირაღდანი“, სამხატვრო ხელმძღვანელი „იზოლდა ჯაში“, ქორეოგრაფი „ბია ჯაში“, ცეკვა „დავლური ქართული“, სოლისტები „ანა ქარდავა“ და „გიორგი ჯაარა“. Thank you.
Thank you.
მოიწეს. აქვს დაბადების დღე. ჩემი სახელი მიულოცო მოკლარიტო. მიულოცო დაბადების დღე უსურვო უამრავი წარმატება, ბედნიერება ცხოვრებაში და წინსვლა, წინსვლა რაც თავარია. და ეს პატარა საცოტარი ანსამბლის ხელმძღვანელისა. თქვენ იხილეთ, ჩავატარეთ საქართველოს ქორეოგრაფთა კავშირის რიგითი ღონისძიების პირველი ნაწილი. ეს ღონისძიება იმართება დევიზით: ვიცეკვოთ მხოლოდ ქართულად. მხოლოდ ქართულად ვიცეკვოთ. და როგორც მოგახსენეთ, პირველი ნაწილი 3 საათზე დავიწყეთ, მეორე ნაწილს 6 საათზე დავიწყეთ, მესამე ნაწილს ხვალ კვირას გვექნება ასევე ღონისძიებები, ასევე დევიზით ვიცეკვოთ ქართულად. და ამაში დამეთანხმებით მოიაზრება ქართულად ცეკვა, სისუფთავე, სიწმინდე ქართული ქორეოგრაფიისა, სისუფთავე და სიწმინდე ქართული ცეკვისა. ასე რომ ეს უკვე მერამდენეთ საქართველოს ქორეოგრაფია გამოდის ამ მოწოდებით: ვიცეკვოთ ქართულად. ქართულად ცეკვა
ნიშნავს, რომ შევინარჩუნოთ, შევეცადოთ ყოველ შემთხვევაში, შევინარჩუნოთ ყველაფერი ის, რაც ჩვენმა წინაპარმა მოიტანა, რაც ჩვენმა წინათაობებმა მოიტანა და ამას ამ გზას ჩვენ ვადგივართ და ვცდილობთ, რომ ვიცეკოთ ქართულად, ვცდილობთ, რომ მოუწოდოთ ჩვენს ახალგაზრდა ქორეოგრაფებს, განსაკუთრებით ახალგაზრდა ქორეოგრაფებს, რომ ქართულად ცეკვა, ზუსტად ქართულად ცეკვა ძალიან ბევრს გვავალებს და ეს დავალება ჩვენ აუცილებლად უნდა განვახორციელოთ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. Thank you.
დიდი მადლობა ყველას, ვინც დღეს მონაწილეობდა. ყველა ანსამბლს, ყველა ბავშვს, ყველა ხელმძღვანელს და რა თქმა უნდა დიდი მადლობა მშობლებს. დიდი მადლობა მშობლებს. რომ არა თქვენ, არ იქნებოდა დღევანდელი დღესასწაული, არ იქნებოდა გასული დღესასწაული. დღესასწაულები არ იქნება ყოველდღიური დღე. დიდი მადლობა მშობლებო და კიდევ ერთხელ მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ყველა ბავშვს და რა ხელმძღვანელს. ყველა ხელმძღვანელს განსაკუთრებულად დიდი მადლობა.